პოლიტიკას ან დაკავშირებულ ახალ კანონ პროექტზე საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სამუშაო შეხვედრაზე იმშელეს. შეხვედრაში მონაწილეობას საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის წევრები, აპარატის თანამშრომლები და არასამთავრობო ორგანიზაციები იღებენ. რას გულისხმობს ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებული ახალი კანონ პროექტი, ნინო ელიკაშვილი გაგვაცნობს. ნინო, გისმენ. Parlamentis yuridiul sakitkhta komiteti narkopolitikis kanonproektetan dakavshirebit samushao shekhudras amtsutebshits martavs kanonproektis initsiatorebi samtavrobo da arasamtavrobo utsqebebis tsaromadgenlebi dagegmil tsvlebebze mschelobe rats shekheba tsvlebebs yuridiul sakitkhta komitetis tamzdomare eka beselia ambobs rom garkou sakitkhebtan dakavshirebit saciroa kompromisi gaundinare ikidan rom utsqebebs shoris arsebobs printsipuli sakitkhebi ratsets shetankhmeba ver mokhta aseve rogots narkopolitikis ეროვნული პლატფორმის წარმომადგენელი გურამ იმნაძე აცხადებს, კანონპროექტის თანახმად ნარკოტიკის მოხმარება გამოდის სისხლის სამართლის სამართლებრივი დასჯადობიდან და ის შენ ამქმედებაზე შენარჩუნებული იქნება მხოლოდ ადმინისტრაციული წესით დასჯადობა. კანონპროექტი მეტწილად ეხება იმ ადამიანებს, ვინც მოიხმარს ნარკოტიკულ საშუალებებს და არ არის ჩართული უკანონო ბრუნვაში, არ ასაღებს ნარკოტიკულ საშუალებებს. ამ ადამიანებისთვის კანონპროექტში გათვალისწინებულია მოხმარებისთვის სისხლის სამართლის პასუხისგებლობის გაუქმება და ისეთი პროგრამების შეთავაზება, რომლებიც დაეხმარებიან მათ პრობლემების გადაჭრაში, განკურნებაში და ასე შემდეგ. ეს კანონპროექტი გულისხმობს დასჯაზე ორიენტირებული პოლიტიკის ნაცვლად, მკურნალობაზე, სოციალურ დახმარებაზე ორიენტირებულ მიდგომებს და არსებულ ნარკოპოლიტიკის გაადამიანურებას, რაც ხადია უფრო მეტად ეფექტური იქნება და უფრო მეტ შედეგს გამოიღებს ადამიანების ჯანმრთელობის დაცვის კუთხით, მათი სოციალური თუ სხვა ტიპის კეთილდღეობის გარანტირებისთვის. დაიჯება, როგორც გამცემი, ასე მფლობელი კონკრეტული საბჭოთა დაცებულების, ისე როგორც იჯებიან ნარკოდანაშაულზე, ანუ 6-დან და ზემოთ წლის პატიმრობით. დღესდღეობით ხოლმე მეთადონ ჩანთულები თერაპია უნდა გამოიტანოს, ასე მკურნალობა, ხამოკლე ინტერვენციები, ვადის მიხედვით, ასე 6-თვიანი რეაბილიტაციის პროგრამები, ფსიქოლოგიური დახმარება, ფსიქოსოციალური დახმარება და მთელი სპექტრი იმ საერთაშორისო დაპრობირებული წესებულებებით დაფუძნებული მეთოდებისა, რომელიც მინიმუმ 60-70%-ში გვაძლევს მყარი რემისიის, ანუ რეალურად ნარკოდამოკიდებულებისგან განთავისუფლების საშუალებას. ჩვენ ამ სამუშაო ფორმატში, სადაც ყავს მოწვეული სასამართლო, მთავრობა და ავტორები და ინიციატორები, ხა უკვე ვცდილობთ პრინციპების დონეზე დავინახოთ სად არის თანხმობა და სად შეიძლება იყოს კორექტირებული ვერსია. რა თქმა უნდა, ამ პროექტში გარკვეული ცვლილებები იქნება შესატანი. არის საკითხები, სადაც არის თანხმობა, ეს ეხება მიდგომას, რომ მომხმარებლის მიმართ იყოს უფრო ჰუმანური და სამართლიანი მიდგომა, ვიდრე არსებობს საშუალების სახით დღეს, ხოლო რეალიზატორების მიმართ არ იყოს არანაირი კომპრომისი ლიბერალიზაციის კუთხით. დიახ, კანონპროექტი უკვე პარლამენტში ინიცირებული და როგორც უკვე აღნიშნე, ის ნარკომომხმარებლებისთვის დაკავების ნაცვლად მათთვის გამოსაწორებელი კურსის დანიშნვას გულისხმობს. კანონპროექტის ავტორებს განხილვის ვადა 1 დეკემბრამდე აქვს, სანამ პარლამენტში საკომიტეტო მოსმენები დაიწყება.